ვყოფი, რომ რაღაც ინციდენტი არ მომხდარიყო და თან ვატარებდი, იმიტომ რომ რო და იგივე საშიშრობა იყო. რა თქმა უნდა, აღელვებული ხალხი, თავადაც აღელვებული იყავი, რა თქმა უნდა, რა გასაკვირია, ჩვეულებრივი ადამიანი ვარ, მაგრამ რა ვიცი, ვფლობ ალბათ უფრო მეტად ნერვებს. ხო და იქ ავტობუსში იყვნენ, ასე ვთქვათ, ის გოგონები, რომლებიც უნდა გაიხიზნათ, მაგრამ იმდენი ხალხი იყო იქ, რომ იყო საშიშროება რაღაც კონფლიქტის და ამიტომ შევეცადეთ, რომ გაგვეჩერებინა დროებით. მოვართვი, რომ რაღაც ინციდენტი არ მომხდარიყო და თან ვატარებდი, იმიტომ რომ რო და იგივე საშიშროება იყო. რა თქმა უნდა, აღელვებული ხალხი, თავადაც აღელვებული იყავი, რა თქმა უნდა, რა გასაკვირია, ჩვეულებრივი ადამიანი ვარ, მაგრამ რა ვიცი, ვფლობ ალბათ უფრო მეტად ნერვებს. ხო და იქ ავტობუსში იყვნენ, ასე ვთქვათ, ის გოგონები, რომლებიც უნდა გაიხიზნათ, მაგრამ იმდენი ხალხი იყო იქ, რომ იყო საშიშროება რაღაც კონფლიქტის და ამიტომ შევეცადეთ, რომ გაგვეჩერებინა დროებით.